ერთხელ კეთს ვიხრი სამედიცინო პერსონალის თითოეული წარმომადგენლის წინაშე, მათი ოჯახების წინაშე. თქვენ ხართ ჩვენი რეალობის ნამდვილი გმირები და აქვე მოგიწოდებთ ყველას. ვატაროთ პირბადე, დავიცვათ დისტანცია და ასე შევეცადოთ ხელი შევუწყოთ და დავეხმაროთ ჩვენს გმირ ექიმებს კორონავირუსთან ბრძოლაში. ახლა უნდა გაგაცნოთ 24 წლის რაბილ ისმაილი, რომელმაც სწავლის პარალელურად მისი დრო და ძალისხმევა სამოქალაქო აქტივიზმისკენ მიმართა და ცდილობს, რაც შეიძლება ბევრი პროექტითა თუ ინიციატივით ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციას შეუწყოს ხელი. დააფუძნა სათემო თეატრი, სადაც ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები ქართულ ენაზე დგამენ სპექტაკლებს და საერთო პრობლემებზე ხელოვნების ენით საუბრობენ. მას ქეთი ფარცხალაძე შეხვდა. Და მოგზავნით სცენაზე სანან შენ, ალსუ შენ, მუსა და ლალა. სანანმა, ალსუ, მუსამ და ლალამ სცენა იმპროვიზაციაზე სამუშაოდ უნდა დაიკავონ. დუმანისის ან ბონისის არ აქვს მნიშვნელობა, სოფიაში ხართ და რაღაც არის ინტერესი, რომ ან როგორ ცხოვრობენ ამ სოფიაში მოსახლეობა. ეს სათემო თეატრი ერაა. უკვე ორ წელზე მეტია მუშაობს. სპექტაკლებს აზერბაიჯანულ, ქართულ ენებზე დგამენ. ინტეგრაცია ხომ იყოს ორ მხრივი და ყველაზე ასე ვთქვათ მარტივი ისი გაკეთება შეიძლება უნდა გავიცნოთ ერთმანეთს. ეს რაბილ ისმაილია, თეატრის დამფუძნებელი. მომავალი დიპლომატი პროფესიული მიმართულებით კარიერაზე ახლა ნაკლებად ზრუნავს. რაბილისთვის პრიორიტეტული აზერბაიჯანული თემია და აქ არსებული პრობლემების მოგვარება. კულტურული სფერო, თეატრი, ხელოვნება არის ზუსტად ის მიმართულება, სადაც ბევრი განსხვავებული ადამიანი შეიძლება საერთო რამე იყოს. საერთო პრობლემები გვაქვს, ხო? სოციალური საგანგებო პრობლემები, ან სახელმწიფოში, ზოგადად რეგიონში საერთო პრობლემებზე ვლაპარაკობ და ქართულად. სარეპეტიციო სცენა კი თბილისშია, მაგრამ სპექტაკლებს სხვადასხვა ქალაქსა თუ სოფელში მართავენ. თეატრი ახალგაზრდებს ქართული ენის უკეთ შესწავლისთვის მოტივაციასაც უქმნის და ენის ფლობით კი გაცილებით ადვილია საკუთარი ადგილი იპოვო არა მხოლოდ თემში, უფრო ფართო საზოგადოებაშიც. ახალგაზრდებს უფრო მეტი მოტივაცია უნდა ჰქონდეს ამ მხრივ, უფრო კარგად ისწავლონ ქართული ენა, იმიტომ რომ ხვალზე შეიძლება ძალიან დიდ სცენაზე გამოვიდნენ. ჩვენენ მაგალითად ქართულებს, რომ ჩვენც ვიცით ქართული ენა საკმაოდ კარგად და შეგვიძლია საერთო პრობლემებზე მსჯელობა, გამოწვევებზე მუშაობა ერთობლივად და ასე ვაჩვენენ თავიანთ თემის წარმომადგენლებს, ეთნიკურად აზერბაიჯანელებს, რომ მე თუ გავაკეთე სცენაზე, იგივე შეგეძლო გაკეთო შენ. რატომ არა, ხო შეიძლება შენ სცენაზე არ გამოხვიდე, მაგრამ შენ გამოხვიდე შენ პროფესიულ სცენაზე. რაბილ ისმაილმა მეგობრებთან ერთად სამოქალაქო პლატფორმა სალამი დააარსა. შეიქმნა, იმიტომ რომ არსებობდა ბევრი პრობლემა, რომელზეც არავინ არ ლაპარაკობდა. საქართველოს 30 წლიანი, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობის ისტორიაში თუ ჩვენ ჯერ კიდევ გვიწევს ინტეგრაციაზე, ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციაზე საუბარი, თუ ჩვენ ჯერ კიდევ გვიწევს სახელმწიფო ენის არცოდნაზე საუბარი და ბარიერა დაქმაზე საუბარი, ესე იგი რაღაცებს არასწორად ვაკეთებთ. მე გამიმართლა და კარგი მასწავლებელი მყავდა სკოლაში, ვის დახმარებითაც შევძელი ქართული ენის სრულყოფილი სწავლა და მის დახმარებით ასევე შევძელი მე უკვე აღქმა ქვეყნის, როგორც შემის სამშობლოსი და აღქმა როგორც ამ საზოგადოების, რომ მეც ვარ ამ საზოგადოების ნაწილი. დავიწყეთ უბრალოდ მსჯელობა. ну 3-4 კაცი მე გავხდით 6 მე 18 მე 20 მე 50 და მსჯელობის პროცესში გავიგეთ რომ გვჭირდება რომ ეს ყველაფერი გადავიტანოთ ოფიციალურ დონეზე, ჩამოვაყალიბეთ ორგანიზაცია და დავიწყოთ ამ საკითხებზე მუშაობა. მუშაობა სხვადასხვა მიმართულებით დაიწყეს. მაგალითად, ნოვრუზის დღესასწაული აზერბაიჯანული თემით დასახლებული ადგილიდან გამოიტანეს, დედაქალაქის ცენტრში აღნიშნეს. ბევრმა ალბათ ასე პირველად გაიგო ბაირამის ამშაბათების, წყლის, ცეცხლის, მიწისა და ჰაერის ჩეშმბეების შესახებ. Яшайшерве ивнис дегал. Ища мектебе ва дигер иштимаи топломеер. Соплио და საქართველოს პანდემიამ რომ მოიცვა, ახალგაზრდებმა საინფორმაციო კამპანია დაიწყეს. ენობრივი ბარიერის წარმოქმნილი პრობლემებიც რომ აღმოეფხვრათ. Social mesafe saxla. რაბილი და მისი მეგობრები ჩადიან კონკრეტულ სოფლებში და ადგილობრივებს ეხმარებიან იურიდიულ თუ სხვა პროცედურულ საკითხებში გარკვევაში და სოფლის პრობლემების ცენტრში გახმოვანებით კონკრეტულ შედეგებსაც აღწევენ. მრავლესობა არც გამოდიოდა და არც ლაპარაკობდა ამ თემებზე, იმიტომ რომ მეუბნებოდნენ, რომ აზრს ვერ ხედავთ ისე და საერთოდ არაფერი აქცილება თქვენ რას შეცვლით.
ძირე შედეგებიც კი მოტივაციის საფუძველია. ახალგაზრდები ხედავენ, რომ მათ ერთმანეთისთვის, თემისთვის, ქვეყნისთვის საქმის კეთება შეუძლიათ. მე დროთა განმავლობაში ვხედავ, რომ ბევრი მათგანი უკვე თვითონ არის ინიციატორი, რომ აი მაგალითად ეს პროექტი განვახორციელოთ, ან მივიდეთ იმ სოფელში და იმ სოფლის პრობლემებზეც ვილაპარაკოთ. სალამ. ისინი ხედავენ შუქს და იმიტომ გვერდებიან და ისინი სიცხებენ რაღაც საქმიანობას. არიდან. ახლა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც მუშაობენ აზერბაიჯანულ გვარებზე რუსული კვალის წაშლა. დაიწყეს კამპანია „გვარი დამიბრუნე“. იღებენ ფილმებსა და უკუცესები ყვებიან, რომ დღევანდელი დაბოლოება რუსული ძალის დემონსტრირებაა და ეს შესაძლებელია. სამოქალაქო აქტივისტები საინფორმაციო ღონისძიებების მერე სამართლებრივ გზებსაც მიმართავენ. არა მარტო ჩვენი თემა, არამედ მთლიანად საქართველოს სახელმწიფოებრივი ინტერესების ინტერესებიდან გამომდინარე კარგ შედეგს მივიღებთ. რაბილი ფიქრობს, რომ ახალგაზრდებისთვის ახლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მაგალითები, წარმატებული ადამიანების, შედეგიანი საქმეების მაგალითები, იმისთვის, რომ ამოძრავდნენ ჯერ სამეგობროში, მერე თემში და მერე კიდევ უფრო მასშტაბურ სივრცეებში. სამოქალაქო აქტივიზმში მთავარი პრინციპი და მთავარი, ასე ვთქვათ, მოტივაცია ისაა, რომ არსებობს პრობლემა, რომლის შეცვლას შეგვიძლია რეალურად. უბრალოდ სჭირდება მონდომება და ამაზე მუშაობა. ბევრნი ვართ და რეალურად გსურს, რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ. ლანგზელვადიანი პროცესი ხო ინტეგრაცია 1 წელიწადში 10 წელიწადში არ მოხდება, მაგრამ მინდა რომ შევქმნათ რამე ჩვენი ხო, ეს იქნება ნუ საქართველოს დონეზე და ასე რა თქმა უნდა ჩემს თემში ბევრი ცვლილება შემოვიტანა.